ერთი რაღაც პერიოდის განმავლობაში მომდიოდა მუქარის წერილები, წევლის, ერთმა ქალმა მომწერა, შენ ვერასდროს ვერ იქნები ირინა ენუქიძე. ნამდვილად ვერასდროს ვერ ვიქნები არც ღმერთმა დამიფაროს. წყევლა, კრულვა, რა ვიცი, ყველაფერი ან დროს გაშავება, რომ ესე იგი მოლოტოვის კოქტეილებით დარბოდა და ისროდა და რა ვიცი, ნუ 1000 რაღაც საშინელება და სისულელე. მტკიცებულება სად არის? არა, არსად მტკიცებულება არ არის, ეს არის მიდის ბოტების და არა მარტო ბოტების. იქ არიან ჩემი ნაცნობებიც, ყოფილი მეგობრებიც, თუ თვითონ არ წერენ, ალაიქებენ იმას, აი ამ ვისაც საწინააღმდეგო აზრი უწერი კი. ეს არის თავიდან, აი პირველი რომ მომივიდა ესეთი წერილი, შემზარავი, ღამის 4 საათი იყო და ჩემ ქვარს ვაჩვენე და ორივე მივხვდი რომ მაკანკალებდა შიგნიდან, აი რაღაცა ისეთი უსიამოვნო გრძნობა იყო, მაგრამ მეორე დღეს უკვე გავაცნობიერე, მივხვდი რომ ეს არის ამისთვის გაკეთებული, რომ ჩემზე იმოქმედოს, რომ ან რო გააშაონ, მე გამაშაონ და უკვე ჯერ აღარც ვკითხულობ. და არ, რაც აი აქაც კედელი ჩამოუშვი, რომ ესენი ჩემთვის არ არსებობენ.